გადაიყვანა ნახა სანაკის იზოლატორში და ვნახავთ. კი, ვნახე და მითხრა რომ პლაკატების გაკრესულისთვის ვარ დაპატიმრებული. კი, დავთენ ქუჩაში. იყვნენ ორი პოლიციელი და შემიჩედიოდა, არ გაჩერდა და გამოვიდა აქ სახლში. მე მე ერთი ნახევარი საათი კი მოძრაობდნენ აქ ჭიშხარსთან კიდე გიშეშენდნენ და ეხეთ კიდე გაჩენდნენ ერთ ხუძულს. იდიდნენ. ნამდვილად აიყვანეს ეხეთ ქუჩაში, აიყვანეს პლაკატებს ვაგრავდა მაშინ. გავიგეთ კივილი, გადავედით ქუჩაში და ვნახერომ მაიკა ეცვა მაისური და მაშინ იყო შესული იქ ოჯახში და კიოდა ის კაცი მიშველეთ და მიშველეთ და რომივე და უთხარ პოლიციელეს მოვიდა სამი მანქანა და ესია ყველა ერთი ექვსი კაცი და ბორკავდნენ და აგდებდნენ მანქანაში. რატო იჭერთ მე უთხარ რა და შევათვა ის ჩამოხიესო პლაკატებიო. სამი მანქანა იყო პოლიციის მანქანები და იგინებოდნენ და მეც კი შემაგინეს. საის ადმინისტრაციული სამართლის დარღვევის 173 მუხლი. სასამართლომ განიხილა საქმე. არ იქნა დაკითხული მოწმეები, მეზობლები, რომლებმაც უშუალოდ ნახეს ფაქტი და სასამართლომ სრულად დაუსაბუთებლად და უსამართლოდ მიიღო გადაწყვეტილება და მერაბ ცომაიას მისცეს 10 დღიანი პატიმრობა. ამ შემთხვევაში მარტო პოლიციის თანამშრომლები არ შეიძლება ჩაითვალოს მოწმედ, იმიტომ რომ პოლიციის თანამშრომლები ამ შემთხვევაში არიან სუბიექტი, სუბიექტური მხარე და მხოლოდ მათ მიერ დაწერილი ჩვენება და მოწმის სახით მხოლოდ მათ მიერ გამოყენება არის სრულიად უკანონო და დაუსაბუთებელი. მთელი დღის განმავლობაში მე ვურეკავდი ანტონ რუხაძეს, რომელიც არის ამ საქმეზე უშუალოდ გამძიებელი. ერთი პერიოდი პასუხობდა და მეუბნებოდა, რომ სამართალ დარღვევის ოქმი შედგენილი არ არის. შემდგომ უკვე ტელეფონი გამითიშა, შემდგომ სარებს არ პასუხობდა და დამირეკა მხოლოდ მაშინ, როდესაც მოიყვანეს მერაბ ცომაია სასამართლოში და ჩაინიშნა სასამართლო პროცესი. ასევე დარღვევა არის, მნიშვნელოვანი დარღვევა არის, რომ სამართალ დარღვევის ოქმის ასლი არ გადმოგვცემია და არ გავცნობებართ სამართალ დარღვევის ოქმის ასლს. პოლიციის შენობაში არ ყოფილა, მაგრამ როგორც თვითონ აცხადებს, დაჭერის დროს მოხდა ფიზიკური შეურაცხყოფა, კერძოდ დააწვინეს მიწაზე და ისე დაადეს ბორკილები. ისინი თვითმხილველები იყვნენ, სწორედ მეზობლები და ეს მეზობლები დღეს არ იქნა დაკითხული.